მადლიერი ვარ, რომ კიდევ ერთი დღე მერგო საჩუქრად დედამიწაზე. დღეს მე მაქვს თავისუფალი ნება და არჩევანი. ვაქციო ეს დღე ისეთად, როგორიც მსურს. ჩემთვის უსაფრთხოა, მივენდო სამყაროს და მივიღო ყველაფერი, რასაც ის მჩუქნის. მე ვაცნობიერებ, რომ ყველაფერი ხდება ისე, როგორც ჩემთვისაა უკეთესი. მადლიერი ვარ ჩემი სხეულისთვის, რომელიც მაძლევს ძალას, ენერგიას და შესაძლებლობას, რომ სრულად შევიგრძნო ცხოვრება. ყოველ დღე უფრო მეტად ვუვლი ჩემს სხეულს, ვკვებავ ჯანსაღი საკვებით, სუნთქვითა და მოძრაობით. რაც უფრო მეტად ვზრუნავ ჩემს სხეულზე, ჩემი სხეულიც უფრო და უფრო მეტად ზრუნავს ჩემზე. ხდება უფრო ჯანსაღი, ენერგიული, მსუბუქი, ლამაზი. მადლიერი ვარ ჩემი გონებისთვის, რომელიც მუშაობს ჩემს სასარგებლოდ. მე ყოველ დღე ვკვებავ ჩემს გონებას შთამაგონებელი აზრებით, მშვიდი მუსიკით, სიყვარულითა და ჰარმონიით. ჩემთვის უსაფრთხოა მოვდუნდე, დავისვენო და მივიღო სიცოცხლე ისეთი, როგორიც არის. ჩემთვის უსაფრთხოა გავცე და მივიღო სიყვარული. მადლიერი ვარ ჩემს ცხოვრებაში არსებული ადამიანებისთვის. მადლიერი ვარ ადამიანებისთვის, რომლებიც მაძლევენ სიყვარულს, მასწავლიან ან მაძლევენ გამოცდილებას. მადლიერი ვარ, რომ შემიძლია გავახარო სხვები, ვიყო სასარგებლო და ამავდროულად ვიზრუნო საკუთარ თავზე. დღითი დღე უფრო მეტად ვგრძნობ, რომ თავადვე ვარ ჩემი ცხოვრების შემოქმედი. მე ვქმნი ჩემს ცხოვრებას ჩემი შინაგანი ენერგიით, ჩემს გულში არსებული მადლიერებით, სიყვარულითა და სინათლით. მე ვარ ის, ვინც ვარ და ეს საკმარისია. მე ვიღებ ჩემს თავს ისეთს, როგორიც ვარ. მე მიყვარს ჩემი თავი ისეთი, როგორიც ვარ. მე პატივს ვცემ ჩემს თავს ისეთს, როგორიც ვარ. მე ვაძლევ ჩემს თავს უფლებას, რომ დავტკბე ცხოვრებით, ვიყო ბედნიერი, გამოვანათო, გამოვავლინო ჩემი უნიკალური სული. ჩემთვის უსაფრთხოა მივიღო ჩემი თავი ისეთი, როგორიც ვარ. ყოველი უჯრედი ჩემს სხეულში ივსება სიყვარულითა და მადლიერებით. ყოველდღიურად ვგრძნობ, როგორ ვხდები უფრო მსუბუქი, უფრო ჯანმრთელი, უფრო ენერგიული, უფრო ბედნიერი. ჩემი სხეული ირჩევს ჯანმრთელობას, განკურნებას, ბალანსს, ჰარმონიას. მადლიერი ვარ ჩემი გონებისთვის, რომელიც ყოველ დღე სწავლობს, ფართოვდება და ემსახურება ჩემს ბედნიერებას. მე ვირჩევ პოზიტიურ აზრებს და ვუშვებ ყველაფერს, რაც აღარ მემსახურება. მე ვაცნობიერებ, რომ თითოეული ემოცია არის შეტყობინება ჩემი სხეულისგან. მე ვუსმენ ჩემს ემოციებს და ჯანსაღად, მადლიერებითა და სიყვარულით ვათავისუფლებ ჩემი სხეულისგან. ყოველ დღე ვგრძნობ, როგორ იზრდება ჩემი შინაგანი ძალა და რწმენა საკუთარი თავისადმი. მე ხშირად ვეუბნები ჩემს თავს: მჯერა შენი, შენ შეგიძლია. მე შენ მიყვარხარ ზუსტად ისეთი, როგორიც ხარ. მე შენ გხედავ, მე შენ გისმენ, მე შენ შეგიგრძნობ. შენ ხარ უსაფრთხოდ. მე შენ გყავარ, მე შენს გვერდით ვარ. მე ვარ შენთან და მე საკმარისი ვარ შენთვის. შენთვის უსაფრთხოა, რომ იყო ბედნიერი, გამოხატო შენი თავი, შენი უნიკალური სული. შენთვის უსაფრთხოა, რომ დაიკავო შენი ადგილი დედამიწაზე. ყველაფერი, რაც გჭირდება, უკვე შენშია. შენ ხარ სრულყოფილი, სავსე, ღირებული, თვითკმარი. მადლიერი ვარ ჩემი წარსulis, რადგან მან მაჩუქა სიბრძნე. მადლიერი ვარ აწმყოსთვის, რადგან ის მაძლევს შესაძლებლობას. მადლიერი ვარ მომავლისთვის, რადგან ის სავსეა სასწაულებით. მე ვირჩევ, რომ ვიყო მშვიდი. მე ვირჩევ, რომ ვიყო ჯანმრთელი. მე ვირჩევ, რომ ვიყო ბედნიერი. ჩემთვის უსაფრთხოა მივენდო პროცესს და მივენდო სამყაროს. მე ვარ მზრუნველი სამყაროს განებივრებული შვილი. მე ვაცნობიერებ, რომ ყველაფერი რაც ხდება, ხდება ჩემსავე სასიკეთოდ. მე ვგრძნობ, როგორ ვუყვარვარ სამყაროს, როგორ ზრუნავს ჩემზე. მადლიერი ვარ, რომ შემიძლია მივიღო და გავცე სიყვარული თავისუფლად. ყოველი ჩასუნთქვა ავსებს ჩემს გულს სინათლით. ყოველი ამოსუნთქვა ავრცელებს მას მთელ სამყაროში. დღითი დღე უფრო მეტად ვგრძნობ, რომ მე ვარ საკუთარი ბედნიერების წყარო. მე ვწერ ჩემს ისტორიას სიყვარულით, რწმენით და სინათლით. მე ვარ საკმარისი, მე ვარ ღირებული, მე ვარ ძვირფასი, მე ვარ სიყვარული. მე ვაცნობიერებ ჩემი თითოეული ფიქრის, სიტყვისა და ენერგიის ძალას. ისინი ქმნიან რეალობას, რომელიც მე მსურს. დღეს მე ვირჩევ რეალობას, რომელშიც სიყვარული, სიხარული და წარმატებაა. ჩემთვის უსაფრთხოა, რომ მჯეროდეს ჩემი უნარებისა და შესაძლებლობების. მე შემიძლია ყველაფერი, რასაც მოვისურვებ. ყოველ ნაბიჯზე ვგრძნობ, როგორ იზრდება ჩემი შინაგანი ძალა და თავდაჯერება. დღითი დღე უფრო მეტად ვგრძნობ საკუთარ ღირებულებას. მე ვიღებ და ვაფასებ ჩემს თავს ისეთს, როგორიც ვარ. მადლიერი ვარ ჩემი სხეულისთვის. ისაა უნიკალური, ბრძენი და სრულყოფილი. ყოველი უჯრედი ივსება სიცოცხლის ძალით, ჯანმრთელობითა და სინათლით. ყოველ დღე უფრო მეტად ვგრძნობ, რომ ჩემი სხეული ირჩევს ჯანმრთელობასა და ბალანსს. მე ვმეგობრობ ჩემს სხეულთან და ის მპასუხობს ჯანმრთელობითა და ენერგიით. ჩემი გული ღიაა. ჩემთვის უსაფრთხოა გავაზიარო და მივიღო სიყვარული. ჩემი გული სავსეა სინათლითა და ნდობით. მე ვიმსახურებ ჯანსაღ ურთიერთობებს, სადაც სიყვარული, პატივისცემა და სიხარულია. მე ვირჩევ ურთიერთობებს, რომლებიც მავსებს ენერგიით, მავსებს სიყვარულით. მადლიერი ვარ ჩემი გონებისთვის, რომელიც მეხმარება ვიფიქრო ნათლად, ვხედავდე შესაძლებლობებს, ვიღებდე ინსპირაციას და ვხედავდი ახალ გზებს. მე ვირჩევ აზრებს, რომლებიც მაძლიერებენ და მაუმჯობესებენ. ყოველი დღე მაძლევს ახალ შესაძლებლობას ვიყო ჩემი თავის საუკეთესო ვერსია. ყოველდღიურად ვგრძნობ, როგორ ვხდები ჩემი თავის უკეთესი ვერსია. მე ვგრძნობ, როგორ ივსება ჩემი ცხოვრება ჯანმრთელობით, სიუხვითა და სიხარულით. სამყარო მუდმივად მიგზავნის სიყვარულს და ახალ შესაძლებლობებს. ჩემთვის უსაფრთხოა მოვდუნდე და მივენდო პროცესს. დაემოხდეს ყველაფერი ისე, როგორც ჩემთვისაა უკეთესი. მე ვარ სინათლე, სიყვარული და ძალა. მე ვარ საკუთარი ბედნიერების შემოქმედი. რაც უფრო მეტად ვავსებ გულს მადლიერებით, მით უფრო მეტ სიუხვეს ვიზიდავ ცხოვრებაში. მე თავისუფლად ვიზიდავ სიუხვეს. ჩემთან ბუნებრივად და მარტივად მოდის უამრავი ახალი შესაძლებლობა. მე ვიმსახურებ ფინანსურ თავისუფლებას, წარმატებას და კეთილდღეობას. მე ვგრძნობ, როგორ გადაიქცევა თითოეული დაბრკოლება ჩემს გზაზე ახალ შესაძლებლობად. მე ვსწავლობ, ვიზრდები და მარტივად ვუმკლავდები ყველა გამოწვევას. მე ვირჩევ ვიყო გამბედავი. მე ვირჩევ მჯეროდეს საკუთარი თავის. მე ვირჩევ, რომ ვიყო ის, ვინც ვარ. მე ვუბრუნებ ჩემს თავს ძალას, რადგან ვიცი, ყველაფერი ჩემშია. მე ვხედავ შესაძლებლობებს ყველგან და ვქმნი გზებს იქაც კი, სადაც სხვები ვერ ხედავენ. მე ვიმსახურებ სიყვარულს, პატივისცემას და სიხარულს და ვიღებ მათ ღია გულით. ჩემი გული სავსეა სიყვარულით, თანაგრძნობით, სითბოთი და რწმენით. მე ვუსმენ ჩემს ინტუიციას, მე ვუსმენ ჩემს გულს. მე ვარ ძლიერი მაგნიტი. ვგრძნობ, როგორ იზიდავს ჩემი ენერგია სწორ ადამიანებს, სწორ იდეებს, სწორ სიტუაციებს. მე ვიმსახურებ ყველაფერს საუკეთესოს. მე ვირჩევ საუკეთესოს. მე ვარ მაგალითი იმისა, რომ სიყვარული, რწმენა და მოქმედება ქმნის სასწაულებს. მე თვითონ ვარ ეს სასწაული. ჩემი ყოველი დღეც არის სასწაული. მადლიერი ვარ, რომ ვცოცხლობ და ვსუნთქავ. ყოველი ჩასუნთქვა მიბრუნებს სიცოცხლეს. ყოველი ამოსუნთქვა მაძლევს თავისუფლებას. მადლიერი ვარ ყოველი დღისთვის, რომელიც მჩუქნის ახალ შესაძლებლობებს. ყოველი უჯრედი ჩემში სავსეა მადლიერებით და სიცოცხლის ძალით. მადლიერი ვარ ბუნებისთვის, მზისთვის, ჰაერისთვის, წყლისთვის, მიწისთვის. ყველაფრისთვის, რაც მავსებს ენერგიით. მე ვგრძნობ კავშირს მთელ სამყაროსთან. მადლიერი ვარ სიყვარულისთვის, რომელიც ჩემშია და ტრიალებს ჩემს გარშემო. მე ვგრძნობ, როგორ ავსებს მადლიერება და სიყვარული ჩემს გულს და მთელს ჩემს ცხოვრებას.